looking very hard at what we can do. კონგრესის აგარე ურთიერთობათა კომიტეტში გაკეთებული ამ განცხადებიდან მეორე დღეს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ქართული ოცნებისთვის სავიზო შეზღუდვების დაწესება და საქართველოსთან ურთიერთობების გადახედვა გადაწყვიტა. მიზეზად ენტონი ბლინკენი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონს და მისი მიღების გამოდაწყებული პროტესტის ჩახშობის მიზნით ხელისუფლების რეპრესიულ ტაქტიკას ასახელებს. სავიზო შეზღუდვების სამიზნეები არიან ისინი, ვინც დემოკრატიის ძირის გამომთხრელ საქმიანობას ეწევა და მათი ოჯახის წევრებიც. სახელმწიფო დეპარტამენტს საქართველოსთვის სავიზო შეზღუდვების ახალი პოლიტიკა შემოაქვს, რომელიც გავრცელდება იმ პირებზე, რომლებიც არიან პასუხისგებელნი ან თანამონაწილეები საქართველოში დემოკრატიისთვის ძირგამომთხრელ საქმიანობაში, ასევე მათი ოჯახის წევრებზე. ეს მოიცავს იმ პირებს, რომლებსაც პასუხისგებლობა ეკისრებათ საქართველოში სამოქალაქო საზოგადოებისა და მშვიდობიანი შეკრების თავისუფლების შეზღუდვაზე ძალადობის ან დაშინების კამპანიის გზით. ამერიკის შეერთებული შტატების ხანგრძლივი მხარდაჭერა საქართველოს დემოკრატიისადმი ფუნდამენტურია ჩვენი ორმხრივი ურთიერთობებისათვის. ნებისმიერი, ვინც ძირს გამოუთხრის დემოკრატიულ პროცესებს ან ინსტრუმენტებს საქართველოში, მათ შორის საქართველოს 2024 წლის ოქტომბრის არჩევნების წინ, მის განმავლობაში და შემდეგ, შეიძლება აღმოჩნდეს ამ პოლიტიკის მიხედვით შეუსაბამო შეერთებული შტატების ვიზის მისაღებად და აეკრძალოს შეერთებულ შტატებში გამგზავრება. ეს შეზღუდვები შესაძლოა შეეხოთ ამ პირთა უშუალო ოჯახის წევრებსაც. დღესვე ვიწყებთ შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ორმხრივი თანამშრომლობის ყოვლისმომცველ განხილვას. იმეც ვიტოვებთ, რომ საქართველოს ლიდერები გადახედავენ კანონპროექტს და მიიღებენ ზომებს მათი ერის დემოკრატიული და ევროატლანტიკური მისწრაფებების წინ წასაწევად. ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობების განხილვის პროცესში გავითვალისწინებთ საქართველოს მედებებს ჩვენი გადაწყვეტილებების მიღებისას. განცხადების ბოლოს ენტონი ბლინკენს მოჰყავს შეერთებული შტატების კანონმდებლობიდან ის მუხლი, რომელიც იძლევა სავიზო შეზღუდვების დაწესების უფლებას, როგორც მთავრობის მოქმედ, ასევე ყოფილ წევრებსა და არასამთავრობო აქტორებზეც. სახელმწიფო მდივნის სასანქციო პოლიტიკის ამოქმედებას წინ უძღოდა ორი კანონპროექტის მომზადება, რომლებიც კონგრესსა და სენატში დაინიცირდა. ორივე დოკუმენტში ხაზგასმულია, რომ შეერთებული შტატების მხარდაჭერა ქართველი ხალხის მიმართ ურყევია და ვაშინგტონი აუცილებლად გასცემს პასუხს მათ, ვინც ამ ურთიერთობაზე თავდასხმას შეეცდება. მათ გონიათ, რომ ვიტყუებით, როდესაც ვამბობთ, რომ შედეგი მოჰყვება შეერთებულ შტატებთან ქართველი ხალხის კავშირზე თავდასხმას. მეგობრის აქტი აჩვენებს, რომ შეერთებული შტატები პასუხს გასცემს მათი ერთგულების შეწყვეტას ქართველი ხალხის თავისუფლებისა და პროდასალური მომავლისადმი. ის ასევე აჩვენებს, რომ კონგრესს ძლიერი და ნათელი მომავალი სურს ჩვენს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებისთვის და რომ ჩვენ უბრალოდ კი არ ვიტყვით ამას, არამედ გავაკეთებთ. პალატის საგარეო კომიტეტში მოსმენისას სახელმწიფო მდივანს ბლინკენს ვკითხე საქართველოსი კრემლის სტილით ინსპირირებული უცხოური გავლენის კანონის შესახებ. დღევანდელი განცხადება სავიზო შეზღუდვებსა და ორმხრივი ურთიერთობების გადახედვაზე ჩვენი ერთგულების სიგნალს უგზავნის ქართველ ხალხს, რომელსაც ევროპული მომავალი სურს. პარტნიორების მოწოდებების გათვალისწინებისგან დღეს ქართულ ოცნებას ვილნიუსშიც მოუწოდეს ევროსაბჭოს მუდმივ მოქმედი კომიტეტის ხდომაზე. საქართველოს წარმომადგენელი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონის გამართლება შეეცადა, თუმცა კოლეგებმა მას კონტრარგუმენტებით უპასუხეს. დეტალური განმარტებების მოსმენა მოუხდა ქართულ დეპუტატს ვენეციის კომისიის ვიცე-პრეზიდენტისგანაც. ვენეციის კომისიის დასკვნა საკმაოდ მკაფიოა. ეს კანონი შეუთავსებელია საერთაშორისო სტანდარტებთან და უნდა გაუქმდეს. ასევე არ უნდა იქნეს მიღებული ვეტოს დადების შემდეგ. როცა ფინანსური რესურსები მოდის უცხოეთიდან და არა ქვეყნის შიგნიდან, ის ყოველთვის მოიცავს უცხოურ გავლენებს და ვცდილობთ ეს უფრო გამჭვირვალე გავხადოთ, რადგან ქართველებს აქვთ უფლება იცოდნენ, ვინ დგას ამ არასამთავრობო ორგანიზაციების უკან და რა აქტივობებს აფინანსებენ ისინი. საზოგადოებრივმა გამოკითხვებმა აჩვენა, რომ 80%-ზე მეტი მხარს უჭერს გამჭვირვალობას. თქვენ თქვით, რომ 80% ემხრობა გამჭვირვალობას საქართველოში, მაგრამ თქვენ არ გულისხმობთ გამჭვირვალობას, თქვენ გულისხმობთ იარლიყის მიწებებას. თქვენ გინდათ იარლიყი მიაწებოთ რომელიმე ორგანიზაციას.
დასანანია, რომ არ იზიარებთ ვენეციის კომისიისა და ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის თანამომხსენებლების რეკომენდაციებს. ჩვენ არ ვეწევით დეზინფორმაციის კამპანიას. კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ უნდა გაუქმდეს არსებული ფორმით, რადგან არ შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს. მოვისმინე, რომ შეერთებულმა შტატებმა გამოაცხადა სავიზო შეზღუდვები და გადახედავს საქართველოსთან თანამშრომლობას. რაც არის სირცხვილი და დასანანია, რომ საქართველო ახდენს საკუთარი თავის იზოლირებას. შეერთებულ შტატებში და ევროპაშიც ჯერ კიდევ გამოთქვამენ იმეც, რომ კანონზე ქართული ოცნება საბოლოოდ უარ სიტყვეს. პარტნიორების მხრიდან შემდგომი ნაბიჯები დამოკიდებულია ვეტოს დაძლევაზე. თუ ოცნება რუსულ კანონს საბოლოოდ დაამტკიცებს, ვაშინგტონი უკვე სანქციების სიების გამოქვეყნებაზე გადავა.